დიაგნოზი და მისთვის გულის მოცინცემი არითმია. და სამი სარკვლის პროტეზირება დამიდგინეს, რომ გასაკეთებელი არის ოპერაცია. თანხა შემიდგინეს ყველაფერი, ჯანდაცვაში უნდა გააგზავნოთ და გამიკეთეს ყველაფერი. გავაგზავნეთ, დაველოდეთ თვენახევარი. თანხა 3000 ლარით. ამით ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. ანუ ჯანდაცვის სამინისტრომ გამოგიყო 3000 ლარი და ოპერაციას რამდენი ჭირდება? ოპერაცია ჭირდება 12000 ლარი. მერიამ კიდე 2000 ლარი დაგვაფინანსა და ამით დასრულდა. და რა შეხება საყოველთაო დაზღვევას, ვთქვათ, რატო ვერ სარგებლობთ ამ დაზღვევით და თუ მიმართეთ? ჩემი მარკი მიმართეთ იმ ექიმ, სადაც ჩემი მკურნალი ექიმია, მიმართეთ და ის არ ექვემდებარებაო შენ იმას. არაფერი არ არის, არაფერი. ამ ხელს თუ გაიჭრე, ფეხს თუ გაიჭრე, ამ კიდე. ეს არის ჩვეულებრივი ანალიზებისთვის, რაღაცა ხელს მოიტევს, რაღაცა ფეხს გაიჭრე, ამისთვის თორემ შენ იმაში არაფერი როგორც კი მომივიდა მე დაზღვაი ამ ბიზნესში, უცბად დავრეკეთ ყველაფერი, მაგრამ შენ ფუნქციაში არ შედის რომ აგი. მე თვითონ ოჯახში არაფერი არ გამაჩნია, დავიწვით. სამფინაც უნდა ჩავდოთ ყველაფერი, მაგრამ ვერაფერი ვერ გამომივიდა. ახლაც კიდე ისე წავიდა გარკვეულად, არც ფინანს, არც ფულს, არც არაფერს. ეცოდება მითხრა გავაკეთო ყველაფერი, მაგრამ ვერაფერს ვერ მოგეთა. როგორ გვიქცეთ, რა ვქნით? ხეთხეთი უარესდები, კივა საშილად, წნევები მაწუხებს ყველაფერი. არ წამალი მაქვს გამოდე, არ ექვემდებარება კურნალებას. სიმპტომატობაში ვართ. და როდისთვის უნდა იყოს თქვა ოპერაცია? 14 იანვარს დამისვეს დიაგნოზი და 3 თვეში უნდა გაკეთებულიყო. და კიდე 9 თვე მიდის უკვე. დაწვალოთ. ვაიდედათ, ვამთავრებ იმას, რა ვიცი. ფეხვეწები ჩემ მეუღლეს, რომ სიცოცხლე მაჩუკა, სიცოცხლე მაჩუკა, ამაზე მეტი არაფერზე არ ფიქრ, მარტო ჩამჩელობაზე. ხუსი დასახმარებელი არაფერი არ უწირდა, მაგრამ ისეთი ის მოგვიწია ჩვენც კიდე. მეტი არ შემიძლია რა ვქნა, მეტი არ გვაქნა არაფერი, რომ ყველაფერს აკეთებს, ყველაფერს აკეთებს, ყველაფერს, მაგრამ ვერაფერი ვერ გამოვედა რა. მაინდა მეტკაც უნდა მოხდეს, კაცო, არც ბანკი გვახმარება, არც არაფერი.